თავისუფლება ალბათ პირველ რიგში არის მდგომარეობა, რომელშიც შენ თვითონ ხარ სულ კმაყოფილი არ გახარებული, სიხარული. Absolutura თავისუფალი ადამიანი არ ვარ და ბუნებრივი არც არსებობენ absolutura თავისუფალი ადამიანები. Სრული თავისუფლება მგონია რომ შეუძლებელია რა არც არსებობს რაღაც სრული თავისუფლება ალბათ, იმიტომ რომ ყველა რაღაცა გადამულები ვართ ერთმანეთზე. Მე მგონია რომ თავისუფლება არის როცა ბოლომდე შენი თავი შეგძლია იყო. ამ შემთხვევაში არ ვიცით ხოლმე როგორები ვართ ჩვენ თვითონაც არ ვიცით, იმიტომ რომ დედა სხვანაირი უნდა რომ ვიყო და შეყვარებულ სხვანაირი და სხვანაირი მასწავლებელ სხვანაირი და ამიტომ რაღაცა არ გამოდის ჩემი თავი, არც ვიცი ჩემი თავი როგორი ვარ ზუსტად. ხშირ შემთხვევაში ესე არ არის რომ ინდივიდი ზრდის გარემოს, გარემო ზრდის ინდივიდს და აყალიბებს მის ესე ვთქვათ თვისებებს. რამდენად არის ამტანი, სადამდე შეუძლია თავისი პრინციპის დაცვა. ის ბევრი ამბობს, მაგრამ რამდენჯერ აქვს სიტყვა არანა თქვამი და რამ თუ შეუძლია ზოგადად არას თქმა. რაზე შეგიძლია შენ თქვა უარი? ანუ რას შეგიძლია შენ უთხრა არა? გადაჭრით. ნელსონ მანდელა, რომელმაც აპარტეიდს უთხრა დიდი არა, ლუთერ კინგი, რომელმაც რასობრივ სეგრეგაციას უთხრა დიდი არა. ხშირ შემთხვევაში თავისუფლება გონიათ ხოლმე, როცა ყველაფერზე შეგიძლია უარი თქვა, მაგრამ მე მგონია რომ ყველაზე დიდი თავისუფლება, როდესაც შენ გაქვს პასუხისგებლობის განცდა, რომ რაღაცას პასუხისგებლობა აიღო და ეს შეასრულო ბოლომდე პატიოსნად, პირწმინდად, როგორც შენ წარმოგიდგენია. ყველაფერი უნდა გაუშვა საერთოდ შენ თავის გარდა და აი რომ მიიღებ და შეიყვარებ როგორიც ხარ. მერე მარტო იმას უნდა დაიღმა. შენია ეს ცხოვრება, შენია ეს გზნობები, შენია რა არჩევანიც ყველა შენია, ცუდი იქნება თუ კარგი და რო გააკეთებ იმარჩევანს, მე პასუხს უნდა აგო იმარჩევანზე და აი ეგ არის თავისუფლება, როცა შენ რასაც გინდა იმას აკეთებ, ოღონდ ისე რომ პასუხსაც აგებ იმ შენ საქციელზე. ფიქრობ რომ აი რაც ყველაზე დიდ თავისუფლებას რაც შეიძლება რომ ადამიანს გაძლევდეს არის ალბათ სიყვარული, რა, მეტყვი ერთადერთი ადგილი არის სადაც ვერ დაიცავ წესები არ არსებობს და ყველაფერი სპონტანურად ხდება და თან ხო თან მიზიდულობა რაც გიჭერს რაც გრავიტაციასავით არის, მაგრამ თან ძალიან დიდ თავისუფლებას გაძლევს და მე ყველაფერიც კაი ცუდისგან თავისუფლდები. თავისუფლება უფრო შინაარსია ვიდრე ფორმა რეალურად რა და ჩვენ ეს კარგად უნდა გავიაზროთ. რაც შიგნით არის აქ თავისუფლება რა და რაც სხვადასხვა ასაკებში, რაღაცებში სხვადასხვანაირად გამოვლინდება მგონია. როცა გარემოს სწავლობ და აკვირდები, ცდილობ ამ გარემოსგან განსხვავებულიყო და შეიძლება თავიდან გეგონოს რომ ესაა თავისუფლება, რომ შენ ყველასგან განსხვავდები, მაგრამ მე ხვდები რომ ეს ბევრ შეუძლია და ეს მარტო ეს ვერ იქნება თავისუფლება, რომ შენ განსხვავდებოდე სხვა ადამიანებისგან. ვცდილობ რომ რა შეიძლება მეტად მოექცე იმ ადამიანებზე გავლენის ქვეშ, რომლებიც ჩემთვის მისაბაძები არიან რა. წერალი იქნება, მუსიკოსი იქნება, ის იქნება, ის არ აქვს მნიშვნელობა რა. მე ყოველთვის ვცდილობ რომ რა შეიძლება ღრმად შევცურო ამ დინარეში. მან საზღვრები აღარ არის, მგონია რომ ეგ რაღაც შიგნით ხდება. ადამიანში ძალიან ბევრი დაკეტილი ფანჯარა, რომელიც უნდა გააღო და ამის მცდელობა უნდა გქონდეს, რომ ეს პატარ-პატარა ფორტოჩკები გახსნა. მაშინ და როდესაც პირიქით ამ ფანჯრებს კედლება დაქცევ და აგურებს ამოუშენებ, ეს გულისხმობს, რომ თავისუფლების იდეა შენში არ არის და ამ იდეას ვერ ატარებ. ეს პრინციპი შეიძლება ჩემთვის არ არის ბრძოლა თავისუფლება.